Иди туда! Дальше! Дальше! Правда, дальше! Dodar, midi noda şeçame. Ay noda! Noda ne yapacağız da uçun? ეს არა უჩხუბო პირდაპირ ფინალში გადამიყვანეს რა, ანუ გამომიშთა. ხვალეუნა უჩხუბო და ეხლა ვიღებ. კამერით ვიღებ რა უჩხუბს. ეს როგორც არის? მე მგონია ამასთან. მე ძაა პარტი არ მომაჩნია. რაც დავიცვა კომენტარი, ეს იმიტომ რომ დიდები არიან ქიტალები. უთი დაა ეს დღეს ამასო. არის ძაა კარგი აიყო რასაც. შლები არ დავით, არ დააფარე. ჩაო? აი შლები დააფარე ამას. ნუ, არ უნდა მაგლა თავზე ლუჯი. მერე ჩხუბობს. მიდი როდა შედი. მიდი მიდო. აი აი ესე კარია. აი მოხდანო. აი მომი ხოლმე დანო დანო. აი ნე ხა აი აი ოჩა ოჩა მიდე როგორა შეგაბი ოჩა დავა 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 No, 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 no,
ხო წიგანი ოქიანი და და მიდი გაგიბო, ახაშენ მიგე. მიდი გაგიბო, ახაშენ. აიჩარე.